ნაციონალური მოძრაობის შტაბში საარჩევნო პლაკატების განთავსებასთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა მერიის ზედამხედველობის სამსახურისა და ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებლის მხრიდან შერჩევითი სამართლის ფაქტზე ბათუმის სიის პირველმა ნომერმა გიორგი კირთაძემ ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ შესაბამისმა სამსახურმა წესების დარღვევით გაკრული საარჩევნო პლაკატებისათვის ნაციონალური მოძრაობა 35 შემთხვევაში დააჯარიმა, მაშინ როცა დარღვევათა ოდენობით მათ ქართული ოცნება არ ჩამორჩება, თუმცა მხოლოდ ერთხელ დაჯარიმდა. გიორგი კირთაძემ კანონდარღვევით გამოკრული საარჩევნო პლაკატები სამსახველის სტენდიც წარმოადგინა. გიორგი კირთაძე არაკომპეტენტურობაზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ ჯარიმები მშენებარე ობიექტების გარე ღობეებზე გაკრული პლაკატების გამო დააკისრეს, კანონი კი მსგავს აკრძალვას არ ითვალისწინებს, რადგანაც იგი დროებითი ფასადია. საკრებულოს იურისტი განმარტავს, რომ განსაზღვრულია უბნები, სადაც პლაკატის გაკრვა მშენებარე ობიექტების ღობეებზეც აკრძალულია. პარტიებს კი თვითმმართველობა თანაბარი ობიექტურობით უდგება. და რა ისო პოლიტიკურ პარტიას სპორტს მისი 1 ოქტომბერს რა დღეში იყო ხო ბათუმში? არავინ არ დაჯარიმებულა ამის გამო. ყოფნის პერიოდში ღობეზე კრავისთვის არავინ არ დაჯარიმებულა. აი ნახავთ ალბათ რომ მასწინეშვილის და კამოს ქუჩების წესში ამარტა ჩემ ლექსებს ვყურებ. კაია. აუცილებლად მოუწევს მას ამის გამო. გორგასალი, ჭავჭავაძე ლუკას და თენის ქუჩების კვეთა, ძველი ბათუმი, მათ შორის მაზნიაშვილი და ასე შემდეგ. ეს არის ის სურათები, სადაც ნათლად ჩანს, რომ ქართული ოცნება კანონის სრული დარღვევით ახდენს პლაკატების განთავსებას არათუ ღობეებზე, არამედ ფასადებზეც კი. თუმცა ამასობაში მერია მათ არ აჯარიმებს და აჯარიმებს მხოლოდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სხვა ოპოზიციურ პარტიებს. ჩვენი პლაკატები დარჩა მხოლოდ ღობეებზე, სამშენებლო, ესე ვთქვათ, მშენებარე ობიექტების გარე ღობეებზე და ამის გამო მოგვივიდა ჯარიმები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ეს სასამართლოში ჩვენ დავამტკიცებთ, რომ ეს ჯარიმები არის არასწორად დაწერილი, იმიტომ რომ იდეაში, როგორც ჩანს, ქორიძე და ერმაკოვი ვერ მიხვდა ადამიანები, პარტიები რისთვის უნდა დააჯარიმოს. საკრებულოს დადგენილებით განსაზღვრულია ტერიტორია, სადაც ზოგადად აკრძალულია საარჩევნო პლაკატების და სხვა საარჩევნო სააგიტაციო მასალის განთავსება. ეს არის ტერიტორია, რომელიც შემოფარგლულია ჭავჭავაძის, გრიბოედოვის, რუსთაველის და გოგებაშვილის ქუჩებს შორის. აკრძალულია ყველგან განთავსება, მათ შორის საარჩევნო ღობეების, მათ შორის სამშენებლო ღობეებზე, დროებით სამშენებლო ღობეებზე.